მოგესალმებით. ეს არის EMC-ს მიერ, ჩვენ ვართ ხა EMC-ს მიერ ორგანიზებულ დისკუსიაზე, რომელსაც სახელად ქვია დისკურსების ლოკალიზების პრობლემა და სოლიდარობის კრიზისი ქართულ რეალობაში. და პრინციპში ეს დისკუსია იმართება რამდენიმე ბლოგზე, ასე ვთქვათ, გამოხმაურების სახით, რომლებიც დაწერეს დღეს ჩვენმა მოწვეულმა სტუმრებმა. და ეს ბლოგები ეხებოდა სოლიდარობის კრიზისს საქართველოში და საერთოდ რაღაც სამოქალაქო საზოგადოების კრიზისს საქართველოში, შეიძლება ესეც დავარქვათ. მე ვიქნები ამ დისკუსიის მოდერატორი, მე ვარ გიორგი ღვინჯილია. და პრინციპში სანამ დავიწყებთ და მიუცემ სიტყვას ჩვენს მომხსენებლებს, მე ვეცდები რომ მოკლე შესავალი გავაკეთო და პრინციპში მე როგორ უყურებ ამ სიტუაციას თქვა და პლუს მე მგონი ეს მოდერატორის პოზიცია იმაზრითაც არის უფრო კომფორტული, რომ შემიძლია უფრო თავისუფლად ვისაუბრო და რაღაც ჩემი დამოკიდებულება გამოვხატო, ასე ვთქვა რა. ანუ მე მინდა ვახსენო ალან ბადიუს იდეა, რომელიც ამბობს, რომ დღეს გლობალურ კრიზისს აქვს ობიექტური და სუბიექტური მხარე, ანუ ერთი არის ობიექტური მხარე, რომელიც არის ეს თქვა წმინდად მატერიალისტური და რომელიც ეხება სიმდიდრის გადანაწილებას და ასე შემდეგ, და მეორე არის სუბიექტური მხარე, რომელიც არის გამოხატული ცხოვრების ზოგად დეზორგანიზებაში, რომელიც გამოიწვია სამყაროს ნეოლიბერალიზაციამ, და ეს დეზორგანიზება გულისხმობს რაღაც ცხოვრების წესის დეზორგანიზებას და საკუთარი თავის როგორც საზოგადოების და ისტორიის ნაწილის აღქმის დეზორგანიზებას. პრინციპში ეს არის ასევე რაც ხდება ჩვენთან ამ რაღაც ინდივიდუალიზმის კულტივირების პერიოდში, რაც ხდებოდა ჩვენთან, და ეს არის რაღაცა, რასაც ჩვენ, ვინც დღეს ვთვლით, ასე ვთქვათ, საკუთართავს მემარცხენეებად, მგონია, რომ რაღაც დისკურსული ალტერნატივა უნდა დაუპირისპიროთ, ასე ვთქვათ. ანუ შევქმნათ რაღაც ტიპის, ასე ვთქვათ, სუბიექტურობის ფორმები დავარქვათ თუ გნებავთ და საერთოდ შევქმნათ რაღაც დისკურსები, რომლებიც წაახალისებენ აი ამ სოლიდარობას ამ საზოგადოებაში და იმის აღქმას, რომ ჩვენ ვართ ამ საზოგადოების ნაწილი, ხო? რაზე მინდოდა მე მესაუბრა, რომ პრინციპში ჩვენთან არის დღეს ძალიან პოპულარული ეს სკანდალის თემა რა. და აი მუდმივად მე მგონი ყოველ კვირაში, ალბათ 7 დღის განმავლობაში, რაღაც ერთი სკანდალი მაინც ხდება. და მე მგონია, რომ აი ეს მომენტი ხო და არის რაღაცა საოცრად უცნაური სიტუაციები რა. ანუ რომ აი უბრალოდ მოქალაქეებს, ადამიანების დიდი ნაწილი აი რაღაც აშეარებს რაღაც სტატიებს და ასე შემდეგ და გამოთქვამს, რომ აი აღშფოთებას, რომ ეს რა აბსურდი ხდება, ხო, რაღაც ვის ხელში არის ძალაუფლება, რა ხდება ამ საზოგადოებაში და ასე შემდეგ. ანუ მე მგონია, რომ ეს სკანდალურობა, ხო, ანუ ამ სკანდალურობას აქ რაღაც სკანდალად კლასიფიცირება, აქ რაღაც ორმაგი ფუნქცია. ერთი არის ის, რომ დაიფაროს, რომ სინამდვილეში, ანუ ეს კი არ არის სკანდალი, არამედ საერთოდ უკვე ჩვენ როგორც ცხოვრობთ ყოველდღიურობაში, ის არის სკანდალური და უბრალოდ აი ესეთი მოვლენები, რომლებიც ძალიან ამოვარდნილად და რაღაცა წარმოუდგენლად გვეჩვენება, არის იმ ზოგადი ლოგიკის ნაწილი, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, იმ ასე ვთქვათ საზოგადოებრივი ფორმის ნაწილი, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. და ამას იმიტომ აქვს ორმაგი მხარე, რომ ეს ერთი მხრივ აჩვენებს აი ამ ცხოვრების დეზორგანიზებას, რომელიც ჩვენთან მოხდა ნეოლიბერალიზაციის და რაღაც ზევიდან ქვევით წამოსული პროგრესული იდეების პერიოდში, და მეორე მხრივ აჩვენებს აღქმის დეზორგანიზებას, რომ ჩვენ, როდესაც ჩვენ საუბრობთ საზოგადოებაზე, ჩვენ არ გვაქვს ესეთი ინტელექტუალური აპარატი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაცეები გავაანალიზოთ ისე, რომ არ დავარქვათ ამას უბრალოდ სკანდალი. ხო, ანუ სკანდალი არის რაღაც ძირითადად მარტივი გამოსავლის გზა, ასე ვთქვათ. და საერთოდ ეს ნეოლიბერალი მოქალაქის იდეა, ხო, ანუ ჩვენ შემთხვევაში იყო რაღაცა გაიგივებული აი ნორმალურ და პროგრესულ ადამიანთან და შეიქმნა ეს სიბნელის და სინათლის დიქოტომია, ხო, რომელიც სინამდვილეში ორივე მხარეს სიბნელე იყო და ეს რაღაცა ნათელი მოქალაქე, რომელიც არის ასე ვთქვათ რაღაცა თავისუფალ ბაზარზე კარგად რეალიზებული, რომელიც არის განთავისუფლებული რეპრესიისგან და ასე შემდეგ, უპირისპირდებოდა რაღაც ტიპის კონსერვატიულ და ბნელ წარმოდგენას. და მე რაც მგონია, ხო, აი მე ჩემ წინამოხსენებაში ვისაუბრე რაღაც აი ამის შესახებ, პროგრესული სუბიექტურობის იდეის შესახებ, რომ მე მგონია, რომ ეს თავისუფლების ნაივური გაგება საერთოდ, ხო,
წინ უსწრებდა რაღაც აზრით ნეოლიბერალიზმის განხორციელებას საქართველოში და რაღაც აზრით ხორცი შეისხა უბრალოდ აი ამ ნეოლიბერალურ პოლიტიკურ რეჟიმში, როგორც უკვე პოლიტიკური სისტემის ნაწილმა, რა. ანუ რაზე საუბრობ მე, რომ თუნდაც აი საბჭოთა კავშირის დროს ხო აი ჯინსების თავობის მაგალითი რომ ავიღოთ, არის ესე ტრაგიკული მაგალითი არის, რომელზეც ცხადია რაღაც ტიპის პატივისცემით და ასე შემდეგ უნდა ვისაუბროთ, მაგრამ ამასთანავე მე მეჩვენება, რომ ის დისკურსი, რომელიც მაშინ შეიქმნა, ხო ეს იყო თავისუფლების ნაიბური გაგების დისკურსი, რა, ანუ რაღაც ტიპის რეპრესიებისგან თავისუფლების, თავისუფალ სამყაროში აღმოჩენის, რომელიც სინამდვილეში ანუ არ არსებობს ესე თავისუფალი სამყარო და ეს ნაიბურობა მე მგონი რომ შერჩა ამის შემდეგ მათ შორის აი ნეოლიბერალურ რეჟიმს და მათ შორის იმ სუბკულტურულ და რაღაც კონტკულტურულ წარმონაქმნებს, რომლებიც საქართველოში შეიქმნა და უბრალოდ აი ეს ზოგადი ტრაექტორია იყო რაღაც რეპრესიისგან განთავისუფლების ტრაექტორია, ხო? რომ ერთი მხრივ კულტურულ დონეზე და მეორე მხრივ პოლიტიკურ დონეზე და მათ შორის აი კულტურულ დონეზე ამის ძალიან კარგი მაგალითი არის, აი თუნდაც ეს სააკაშვილის მთავრობის დისკურსი, რომელიც იწარმოებოდა იმ სექსუალობის შესახებ, ხო, რომ რაღაც მოწოდებებიც კი იყო, რომ რაღაც ბუჩქებში შეგიძლიათ შეხვიეთ და რაც გინდათ ის გააკეთოთ, ანუ მოქალაქის განთავისუფლება რაღაც ტიპის კომპლექსებისგან, რაღაც ტიპის რეპრესიებისგან, რომელშიც ის არის და ამის შემდეგ თითქოს ყველაფერი იქნება უპრობლემოდ. და სინამდვილეში ხო ეს არის ამაში რაღაცა არაეთიკური რა, ანუ არის ამაში რაღაცა, რაც ჩვენ უნდა გვეუცნაუროს რა, რომ ადამიანების ჯგუფი, ესე იგი შეიძლება შეყარო ესე და უთხრა, რომ თქვენ შეგიძლიათ იყოთ თავისუფლები რა, თქვენ აღარ გაქვთ აღარც ერთი რეპრესია და რაც არის დარჩენილი ამ რეპრესიის მოცილების შიგნით, თითქოს ეს არის უპრობლემო და ამ ადამიანებს უკვე შეუძლიათ რომ რაღაც თავისუფლად და უპრობლემოდ იცხოვრონ რა. და ეს ჩვენი სუბკულტურულობა და კონტკულტურა, ხო, რომელიც ანუ დიდწილად განაპირობებდა ჩემი აზრით იმ პოლიტიკურ მოძრაობებს, რომლებიც მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას დაუპირისპირდნენ, ხო? იყო აი ეს მუდმივ აი ამ ბრძოლაში რეპრესიასთან და ჩემი აზრით ამ მოძრაობებს მუდმივად რჩებოდათ ყურადღებიდან ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომ როგორ უნდა ვიცხოვროთ საერთოდ ერთად, ხო? ანუ და აი ვიმეორებ, რომ სინამდვილეში ანუ ჩვენ უნდა ძალიან კარგად უნდა გავაცნობიეროთ, რომ ინდივიდუალიზმს ამ კითხვაზე პასუხის გაცემა უბრალოდ არ შეუძლია. ანუ ინდივიდუალიზმი არ არის ის კატეგორია, რომელიც ჩვენ გვასწავლის იმას, როგორ უნდა ვიცხოვროთ ჩვენ ერთადერთ საზოგადოებაში, რა. და პრინციპში ხო, ანუ და ეს რწმენა, რომ ინდივიდს და სუბიექტს ყველაფერი შეუძლია, არის აი ძალიან კონტროდუქტიული და ეს იწარმოება სინამდვილეში ტელევიზიების დონეზე, რაღაც წარმოდგენების დონეზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე მგონია, რომ ჩვენთვის დღეს არის მნიშვნელოვანი, რომ გავხსნათ, რომ ინდივიდს შეუძლია არაფერი არ შეუძლია, ერთი მხრივ და მეორე მხრივ ყველაფერი შეუძლია. და რომელიმე აქედან თუ გამოგრჩა, ხო? ესე იგი ჩვენ საერთოდ არაფერი არ გვესმის საზოგადოების შესახებ და იმის შესახებ, თუ როგორ არის ეს საზოგადოება მოწყობილი, რა. და ამასთანავე არის მნიშვნელოვანი იმისი აღიარება, რომ პრობლემა არის სოციალური. ანუ შეიძლება საზოგადოების არის პრობლემა სოციალური, მაგრამ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენთვის ეს არის უფრო რაღაც შეიძლება სოციალისტური პრობლემა არის, ხო, რომ როგორ უნდა გადავჭრათ ეს ანტაგონიზმები, ეს კრიზისი, რომელშიც არის ეს საზოგადოება, ეს სტაგნაცია და რაღაც გამეორებების ციკლი უბრალოდ, რა. აქ არის საინტერესო მომენტი, ხო, რომ რასაც მე მინდა, რომ ეს რაღაც სპეკულაციასავით გავაკეთოთ, დიდი ხანი აღარ შეგაწყენს თავს პრინციპში, ანუ 5 წუთიც მინდა, რომ თვითონ აი ეს ახალგაზრდები, ხო, რომლებიც ჩვენც ვართ ეს ახალგაზრდები, ხო, პრინციპში, ანუ რომ აი მოხდა ისეთი რაღაცა, რომ აი ამ პროგრესული სუბიექტურობის მქონე ახალგაზრდობის ძალიან დიდი ნაწილი არის დასაქმებული ის ადგილებში, სადაც იწარმოება დისკურსი, ანუ იწარმოება რაღაც ტიპის სიმბოლოები. ამასთანავე ხო, ანუ ჩვენ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი, რომ საერთო სოციალური ფონი არის ძალიან მძიმე და ამ ახალგაზრდებს უბრალოდ რაღაც სხვა ალტერნატივა არ აქვთ, რა, და ეს დისკურსის მწარმოებელი და სიმბოლოს მწარმოებელი ადგილები, ხო, როგორებიც არის თუნდაც NGO-ები, უნივერსიტეტები, სარეკლამო სააგენტოები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, ამ ხალხისგან ძალაუნებურად რაღაცნაირად, რადგან ეს სასტავური ლოგიკა ჩვენ შემთხვევაში ისევ ძალიან ძლიერი არის, ითხოვენ რაღაც ტიპის კონფორმულობას იმ დისკურსის მიმართ, რომელსაც ისინი თვითონ აწარმოებენ, რა. და ეს პასუხისმგებლობა, ხო, რაღაცა საწინააღმდეგო შექმნაზე დღეს საქართველოში არის ძალიან სამწუხარო, რომ გადის საერთოდ ისეთი ადამიანების მხრებზე, რომლებიც არიან დასაქმებული და მე გულისხმობ აი მემარცხენე აქტივისტებს და ასე შემდეგ, რომლებიც არიან ძალიან დაბალ ხელფასიან სამსახურებში დასაქმებულები, აქვთ უამრავი პრობლემა და თვითონ ელიტა ხდება ცხადია საძულველი და არსებობს ამ ელიტის სიძულვილის უამრავი მიზეზი ჩემი აზრით ამ ახალგაზრდებისთვის, ხო, რომელიც რაღაც მოგიწოდებს შენ ინდივიდუალიზმისკენ, შენ ცხოვრობ ამ საზოგადოების დაბალ ფენებში, შენ რაღაც 50 ლარიან სამსახურში გიწევს მუშაობა, რაღაც
არადეკვატური ინტენსიურობით და სინამდვილეში ხო მერის თქმაც მინდა არის ის რომ პრინციპში ჩვენ გვაქვს შეიძლება ამ ხალხის სიძულვილის მიზეზი დღეს ვინც ჩვენ მოგვიწოდებს ისევ ინდივიდუალიზმისკენ და რაღაც თავისუფალი ბაზრისკენ და იმისკენ რომ ყველაფერი კარგად იქნება თუ გავთავისუფლდებით, მაგრამ ამასთანავე მე მგონია რომ ჩვენი პოტენციალი უბრალოდ ამ ხალხის სიძულვილზე არ უნდა დავხარჯოთ რა. ან ჩვენ უნდა წავიდეთ ანუ ცოტა სხვა გზით და ჩვენ უნდა ვეცადოთ აი ამ ჩვენი რაღაცის შექმნას რა და ამ ჩვენი რაღაცის შექმნაზე რომ გადავიდე ხო ანუ მე წავიკითხე ორივე მომხსენებლის სხვა ბლოგებიც მათ შორის და აღმოვაჩინე და ძალიან გამიხარდა რომ ჩვენი ინტერესი აქ იმას დრითაც იკვეთება რომ ორივე მათგანი არის დაინტერესებული მამარდაშვილის ფილოსოფიით და ხშირად ახსენებს მამარდაშვილს და მე მგონია რომ დღეს აი ამ ქართულ მემარცხენეობას რაც აკლია არ ვიცი შეიძლება ერთ თვეში ან ერთ წელში ნაკლებად დავეთანხმო ამ მოსაზრებას ეს არის მამარდაშვილის ფილოსოფიის რაღაც მახასიათებლები რომლებიც ჩვენ რაღაც შეგვიძლია რომ ავიღოთ და ძალიან პროდუქტიულად გამოვიყენოთ რა. პირველი ეს არის მისი ლოკალურობა და ის რომ ის აზროვნებდა როგორც რაღაც ლოკალური კულტურული წერტილი, ის არაზროვნებდა რაღაც როგორც ადამიანი რომელსაც უნდა რომ იაზროვნოს ის როგორც აზროვნებენ ევროპაში მაგალითად რა. და ის რომ ის არისო ტიპიური ლიბერალი. მიუხედავად იმისა რომ ჩემი აზრით ის ლიბერალი იყო, შეიძლება აქ არის არ დამეთანხმოს, მაგრამ ნუ დიდწილად ლიბერალი იყო, მაგრამ როდესაც ის საუბრობდა თუნდაც ლიბერალიზმზე, ხო, ის ლიბერალიზმის არისო ამოსავალი წერტილი, ის არისო ამ ჩვენი ლიბერალების დიდი ნაწილივით, რომლებსაც აი უბრალოდ წაიკითხეს რაღაც ლიბერალური იდეოლოგია და აიღეს და ამის შემდეგ უკვე ყველაფერს არგებენ შემდეგ ამ ლიბერალურ იდეოლოგიას, რა. ის მათ შორის დიდწილად ამოდიოდა მემარცხენე ტრადიციიდან, ეგზისტენციალური ტრადიციი, ეგზისტენციალისტური ტრადიციიდან, მათ შორის მარქსისტული ტრადიციებიდანაც ჰქონდა ბევრი რაღაც აღებული, მაგრამ ის ცდილობდა რომ ის მეთოდები, რომლებიც აზროვნების ის მეთოდები და ის ღირებულები, რომლებიც მან იქ აღმოაჩინა, მიესადაგებინა ჩვენი რეალობისთვის. მეორე რაც არის, ხო, ეს არის რაღაც ტოტალური იდეოლოგიის მიმართ, იდეოლოგიების მიმართ უნდობლობა და განდის მაგალითი მე მგონი ბაქარს ჰქონდა ბლოგში ნახსენები თუ არ ვცდები, ხო, როდესაც ის ამბობს, რომ განდის რეალურად, როდესაც ის ილტოდა იმისკენ, რომ ინდოეთი განთავისუფლებული იყო საკუთარი კოლონიზატორებისკენ, კოლონიზატორებისგან, ანუ არ ჰქონდა წარმოდგენა, რომ კოლონიზატორებისგან თავისუფალი ინდოეთი იქნება კარგი და აი იქ ყველანაირი ანტაგონიზმი, ყველანაირი პრობლემა იქნება გადაჭრილი. მას მისთვის იყო მათ შორის მნიშვნელოვანი, რომ სინამდვილეში, ანუ დაენახა ის სიმახინჯე, რომელსაც მოიტანს თუნდაც აი ეს რაღაცისგან თავისუფლება, რა. დღეს მე მგონია, რომ ჩვენს აზროვნებაში, ხო, ჩვენ მათ შორის აი ამის გაცნობიერება გვჭირდება, რომ უბრალოდ ნეოლიბერალიზმი კი არის პრობლემა, როგორც რაღაცა რეპრესია, რა, ან რომელიც მოვიდა და ჩვენ ვიცით რა არის ეს ნეოლიბერალიზმი და ზოგადად ვაკრიტიკებთ, რა. არამედ მას ახასიათებს რაღაცა ქართული, რომელიც ნეოლიბერალიზმის გარეშეც მე მგონი პრობლემა იქნებოდა, რა. და ამ აზრით, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ზუსტად ამ ჩვენი ლოკალური კონტექსტის ისტორიზება და მისი გააზრება, რა. და თვითონ აი ეს მამარდაშვილის საზროვნო ოპერაცია, ხო, ანუ აი იყო როგორი ოპერაცია, ხო, ანუ მისი ეს პოლიტიკური აქტივიზმი, კი პოლიტიკური გამოსვლები, ხო, იყო ისეთი გამოსვლები, რომლებშიც მას არ შეეძლო რომ რაღაც დიდ ნარატივზე ყოფილიყო მიბმული. ანუ არისო პარტია, რომელიც მისი იდეოლოგიის რეპრეზენტატორი იქნებოდა, არისო იდეოლოგია პრინციპში, რომელიც მისი იდეოლოგიის რეპრეზენტატორი იქნებოდა. ის უბრალოდ აკეთებდა რაღაცა შეუძლებელ ოპერაციას, რომ აი ამ ბეურ რაღაცა იდეოლოგიურ ნარატივს შორის ცდილობდა რაღაცა აი ნემსის ყუნწში ასე ვთქვათ გაძრომას რა და აი ამის ჩვენებას და სინამდვილეში მე მგონია რომ დღეს ჩვენ აი ესეთი გაძრომა გვჭირდება რა დღეს არ არსებობს არც ერთი ნარატივი არც ერთი ფილოსოფია არც კანტი არც მარქსი არავინ ვინც ჩვენს მაგივრად აქ რაღაცას გააკეთებს რა ანუ ჩვენ გვაქვს რაღაც უნიკალური და რაღაცა ისეთი ძალიან სპეციფიური ამოცანა დღეს საქართველოში რა და მესამე რაც არის ეს არის უნდობლობა საერთოდ პროგრესის როგორც რაღაც ტიპის სიცხადის აღქმის მიმართ რა. რომ აი ეს არის პროგრესი, როდესაც შენ გეუბნებიან, რომ აი დღეს საზოგადოება უნდა განვითარდეს აი ამ ნაბიჯების მიხედვით და ხვალ დადგება ესეთი დღე, რომელიც აი ესეთი და ისეთი უნდა იყოს რა. ანუ პროგრესი მამარდაშვილისთვის ყოველთვის როგორც მინიმუმ ერთი ფეხი იდგა რაღაც წვდიაჩი და სიბნელეში რა. ანუ იმის რომ განახორციელო პროგრესი, საჭირო არის რაღაც ტიპის რისკი, საჭირო არის მონაწილეობა ამ პროგრესის შექმნაში და მასში არ არსებობს არაფერი თავისთავად ცხადი, ანუ შენ უბრალოდ არ შეგიძლია რომ რაღაც სხვა ქვეყნის მოდელი აი ერთ-ერთში აიღო და გადმოიღო. რაღაცეები შეიძლება გადმოიღო, მაგრამ რაღაც რისკი შენ თვითონაც გაქვს გასაწევი რა. და თვითონ აი წარმოდგენა ევროპაზე, ხო, რომ და ამით დავამთავრებ რა, რომ ეს არისო, ანუ რაღაც მიბაძვითი აზროვნება რა, რომელიც აი ჩვენ შემთხვევაში ძალიან აგრესიულად ინერგებოდა რა, ის ფორმის
გადმოღება და ესთეტიკის გადმოღება ევროპისგან, მათ შორის ანუ აი ურბანული სივრცის დონეზე ეს ძალიან კარგად ჩანს, ესთეტიკის დონეზე ძალიან კარგად და თითქოს შენაემ ფორმის და ესთეტიკის გადმოღებით შეგიძლიათ რაღაც გაიმეორო რა, ან თუნდაც რა ვიცი, კანტის ფილოსოფიას ისწავლე თქვა და კანტმა რას თქვა, იმას გაიმეორებ ხოლმე აქ და ეს იქნება აი ჩვენი რაღაცა ევროპული საზოგადოების ნაწილად ყოფნა, ხო? ანუ მისთვის იყო აი ეს ევროპული საზოგადოება იყო რაღაცა აი ესეთი ტიპის საზოგადოება რა, რომელიც ერთი ფეხით მუდმივად დგას წვდიათში, მუდმივად ცდილობს საკუთარი თავის აღმოჩენას, არ არსებობს აქ გარანტიები, რომ შენ წახვალ იმ მიმართულებით და რაღაცას გააკეთებ და მისთვის იყო ეს პასუხისგებლობა იყო საკუთარ თავზე აი ამ რთულ სიტუაციაში, რომელშიც ვერაფერი ვერ იაზროვნებს შენს მაგივრად, პასუხისგებლობის აღება. პრინციპში ეს არის მერისი თქმაც მინდოდა შესავლის მხრივ, რაღაც ერთი ზოგადი და ფილოსოფიური შესავალი გავაკეთე. ეხლა მე წარვადგენ პირველ მომხსენებელს, ეს არის ბაქარ ბერეკაშვილი, ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის ლექტორი და პოლონეთის მეცნიერებათა აკადემიის დოქტორანტი. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ და ახლა მოვსმინოთ ბაქარს. მოგესალმებით ყველას. ცოტა. ესე იგი, მე მინდა დავიწყო იმით თუ თანამედროვე სოციალურ მეცნიერებებში რა როგორ აღიქვამენ ყველაზე მეტად ხელისშემშლელ ფაქტორს ლიბერალიზმის, ეს სოლიდარობის და მინდა მოვიყვანო კონკრეტულად სოლიდარობის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მკვლევარის და არამარტო სოლიდარობის ზიგმუნდ ბაუმანის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ნაშრომი „სამომხმარებლო ცხოვრება“, სადაც ბაუმანი განიხილავს თანამედროვე არსებული პოსტინდუსტრიული საზოგადოების წესრიგის პირობებში როგორი არის ადამიანი, რაზე არის ის დამოკიდებული და ძირითადად ბაუმანი საუბრობს ამ ეგრეთ წოდებული მომხმარებლობის კულტურაზე და საუბრობს რომ თანამედროვე საზოგადოება ძალიან არის მიმული თანამედროვე ტექნოლოგიებზე და განსაკუთრებით თანამედროვე ტექნოლოგიებზე მიბმა და თანამედროვეობაზე, თანამედროვეობის ხიბლში ყოფნამ ადამიანი აქცია უკიდურესად ინდივიდუალიზირებულად, უკიდურესად ასე ვთქვათ გამარტოებულად საზოგადოებისაკენ. ამან უბიძგა ხელი საერთო გრძნობის ასე ვთქვათ დესტრუქციას და სოლიდარობის დეფიციტს. და ბაუმანი საუბრობს ესეთ რაღაცაზე, რომ ხშირად ჩვენს ცხოვრების წელს განსაზღვრავსო აი ეს ეგრეთ წოდებული კომერციული, რა დავარქვათ, ეს სცენარისტები, აგენტები, ხო, ასე ვთქვათ, მენეჯერები, თანამედროვე ასე ვთქვათ საბაზრო ეკონომიკის სფეროში მომუშავე მენეჯერები და ჩვენ ასე ვთქვათ ბაუმანის მიხედვით ჩვენ ტკბებით იმ ხიბლით, რომელსაც გვაძლევს თანამედროვეობა და გვავიწყდება რეალობა. და ის ესეთ მის ამ ნაშრომში ესეთ ასე ვთქვათ დეკარტეს ფრაზა შემოატრიალებს და ამბობს რომ თანამედროვე ადამიანი ის არის მიბმული ამ ასე ვთქვათ თანამედროვე კაპიტალიზმის ხიბლზეო, ხო? მაგალითად ამბობს რომ დეკარტეს ფრაზა შემოატრიალა და ამბობს რომ შოპინგობ მასშტადამე ვარსებობ. მასშტადამე ცხოვრობ ასე ვთქვათ რეალური ცხოვრებით, ხო? ეს ასე ვთქვათ ადამიანის გამარტოება და საერთო სოციალური ასე ვთქვათ ცხოვრებიდან ასე ვთქვათ ადამიანის ის კაპიტალიზმმა ფაქტურად ადამიანი წაგვართვა, საერთო თანამედროვე კაპიტალიზმმა ადამიანი წაგვართვა ჩვენი საერთო ცხოვრებისგან და სხვა ჩურის ეს ასე ვთქვათ მოტივი ძალიან კარგად აქვს ასევე გამოყენებული. ეს არის რა პერიოდი, ხო? მოდერნიზაციის ერთ-ერთი ბოლო ტალღა, გვიანდელი პერიოდი, ხო, 80-იანი წლები, როდესაც ადამიანი უფრო და უფრო ხდება ინდივიდუალიზირებული, უფრო და უფრო ხდება აპათიური, ხო, საკუთარი სივრცის მიმართ და ეს ძალიან კარგად აქვს სხვა ჩურის ახსნილი ანდრეი ტარკოვსკის 1983 წელს გადაღებული ფილმში „ნოსტალგია“. ეს არის დიალოგი, ერთ-ერთი ეპიზოდში დიალოგი პოეტ ანდრეი გორჩაკოვსა და დომენიკო შორის, სადაც დომენიკო წუხს იმაზე, თუ როგორ თანამედროვეობამ როგორ გამოაცალა ადამიანი უბრალოებას და როგორ ასე ვთქვათ გათითო კაცთა ადამიანი როგორ გახდა აპათიური ადამიანი და აღარ აქვს ინტერესი რომ ვიღაცასთან ერთად რაიმე აკეთოს და ეს საკუთარ თავში არის ჩაკეტილი, ხო? და ისევ ბაუმანსო დაუბრუნდეთ, ბაუმანი ამბობს რომ საკუთარ თავში ჩაკეტვა უფრო და უფრო გააძლიერა თანამედროვე რაღაც ტექნოლოგიებმა, თანამედროვე უნარებმა, რომელიც ადამიანს აქვს გამომუშავებული. ამიტომ მე ამით რისი თქვა, იმიტომ რომ ბუნებრივია სოლიდარობის პრობლემა, არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ქართული პრობლემა, ეს არის დამახასიათებელი თანამედროვე საზოგადოებისთვის ევროპაშიც. და ზუსტად ოღონდ განსხვავებით ეხლა ვთქვათ აი იმ პერიფერიული კაპიტალიზმისგან, განსხვავებით ამ პოსტსაბჭოთა კაპიტალიზმისგან,
აქ უფრო ასე ვთქვათ სოლიდარობის პრობლემა უფრო არის დაკავშირებული არა ასე ვთქვათ ბაუმანისეულ წუხილთან რომ ადამიანი უკიდურესად თანამედროვე სოციალური წესრიგის პირობებში ცდილობს ცხოვრობს და ის ასე ვთქვათ მოწყვეტილია საერთო გრძნობებს არამედ უფრო მეტად არის ჩვენში უფრო მეტად სოლიდარობის კრიზისი გამოწვეული რაღაცა ადრეული კაპიტალისტური წესრიგის პირობებში ცხოვრობთ ხო არ გავანაწყენოთ რაღაცა ასე ვთქვათ იერარქიულ ურთიერთობებს აი ასე ვთქვათ ერიდება ხალხი ეს ერთი და მეორე უნდა ვთქვა ცოტა ასე ვთქვათ კრიტიკულად უნდა განვიცხო ასევე არამარტო არსებული პოლიტიკური იდენტობის მიმართ პოლიტიკური რაც 25 წელია საქართველოსში ხდება ხო არამედ ვთქვათ საზოგადოების მიმართაც ჩვენში ძალიან ცოტა არის სოციალური რეკვიზიტები სოლიდარობისთვის ისე როგორც აი ვთქვათ საქართველოსში რატომ არის მუდმივ კრიზისში დემოკრატიის განვითარების პერსპექტივა იმიტომ რომ ვთქვათ არამხოლოდ იმიტომ რომ პოლიტიკური ელიტები შეიძლება ვთქვათ ზანტი იყოს ამ ასეთი პოლიტიკური რეჟიმის ჩამოსაყალიბლებლად არამედ იმისაც რომ არ გვაქვს საკმარისი სოციალური რეკვიზიტები ხო რაც განათლების დაბალი დონე დაბალი ეკონომიკა და ის რაზეც ლიფსეტი საუბრობს, ხო ასე ვთქვათ, რომ კარგი ცხოვრება უდრის დემოკრატიას, ხო და კარგი ცხოვრებისთვის ჭირდება რაღაც სოციალური რეკვიზიტები. ხო ასევე არის სოლიდარობა, ანუ ჩვენში ცოტა არის გამოცდილება სოლიდარობის და ეხლა თითქოს აი ამ პოსტკომუნიზმის წნეხის პირობებში, ასე ვთქვათ, რაღაცა თითქოს იბადება ეს გამოცდილება ერთმანეთს მიმართ სოლიდარობის, მაგრამ ხშირად ხდება, როდესაც აი რაღაცა ელიტები განსაკუთრებით სამოქალაქო ელიტების ხრიდან სოლიდარობა და სოლიდარობაზე აპელირება ხშირად ხდება სიმბოლური და რაღაცა კულტურული კაპიტალის აგრეგაციის საშუალება. ანუ ესე იგი რაღაც დისკურსი, თანამედროვე დისკურსი, რომელზეც საუბარი, ასე ვთქვათ, ძალიან დროული და აქტუალურია. და რეალურად ხდება ამ დისკურსის გამოყენებით, ასე ვთქვათ, თანამედროვე რაღაცა აღიარება რაღაც გარკვეულ სივრცეში და რაღაც სიმბოლური კაპიტალის დაგროვება. ანუ საუბრობ განსხვავებულად, ვიდრე საუბრობს ვთქვათ მეინსტრიმული პოლიტიკური ელიტა. ხო, თუ ვთქვათ ჩვენი ელიტა გვესაუბრება, ვთქვათ იმაზე თავისუფალი ბაზარი რა კარგია და ასე შემდეგ, შეიძლება შემდეგ ვიღაც ინტელექტუალი გამოდის და აკრიტიკებს თავისუფალ ბაზას, მაგრამ კრიტიკა შეიძლება საფუძვლად ედოს კაპიტალის აგრეგაციან ბახტინისეული ასე თქვა რაღაც კარნავალიზაცია, ხო? შეიძლება უბრალოდ ხშირად ხდება ისე, რომ ერთმანეთს ესაუბრებით და ამ საუბრით ერთმანეთს ვასიამოვნებთ და ვაღიარებთ, ასე თქვა, ერთმანეთს როგორც განსხვავებულების, ასე თქვა, იმ კულტურული და პოლიტიკური ელიტებისაგან, რომლებიც მართავს, ასე თქვა, თანამედროვე ასე თქვა, ქართულ რეალობას. ანუ რისი თქმა მინდა კიდევ ჩემ სტატიაში თვითონ ეს ვახსენე რომ სოლიდარობის კრიზისი საქართველოში გამოწვეული არის ასევე ესე იგი ამ გვიანდელი კაპიტალისტური კულტურით და გვიანდელი კაპიტალისტური ეთიკით რომელმაც ანაქრონიზაცია მოახდინა ესეთ იდეებს როგორც არის თქვა სოციალური სამართლიანობა, სოლიდარობა, თანასწორობა ან ასე შემდეგ რა და ამაში ძალიან დიდი როლი მიუძღვის მეორე ბანაკში მყოფ აკადემიურ ელიტებს და სამოქალაქო ელიტებს რომლებიც ახდენენ ასე თქვა პროპაგანდას იმისა რომ თქვა თანასწორობა, სოციალური სამართლიანობა, სოლიდარობა ეს არის რაღაც საბჭოთა ასე თქვა სოციალური აზროვნების პროდუქტები რომელიც არ გამოგვადგება დღეს რა თქმა უნდა ამგვარი ასე ვთქვათ ამგვარი ეთიკის ფორმირება და ამგვარი ეთიკის ფორმირება რომლის რეპროდუქცია ხშირად ხდება სოციალური და არამარტო პოლიტიკური ანუ სოციალური სტრუქტურებიდან ხო უნივერსიტეტებისგან არასამთავრობო ორგანიზაციებიდან და ასე შემდეგ ბუნებრივია გავლენას ახდენს ასე ვთქვათ გარკვეულ ესე იგი ტენდენციებზე საზოგადოებაში ბევრ ადამიანს სჯერა იმის რომ მართლაც აი ტრანზიციის ის მოდელი რომელიც აირჩია საქართველოს და რომელიც გულისხმობს არა გრადუალისტურს არამედ ეს შოკურ თერაპიას ასე ვთქვათ ბევრ სჯერა რომ აი ის ძალიან ასე ვთქვათ ეფექტური მეთოდია რომელიც უახლეს ხანში გადაჭრის ასე ვთქვათ პრობლემებს. ხო სინამდვილეში ეს არის რაღაცა ამ უსასრულო ოცნებებში ყოფნა, ხო? აი მაგალითად მე როგორც ლექტორს მქონი ეს შემთხვევა, რომ მაგალითად ყოფილი სტუდენტი რომელიც არის დაბალი სოციალური წარმოშობის, მაგრამ ის იყო ასე აფანატებს ქართულ ბიზნესმენებსა და ქართულ ასე ვთქვათ ინვესტორებსა, ხო? რატო? იმიტომ რომ მას აქვს ეს განცდა იმისა, რომ ოდესმე ისიც ასეთი გახდება, ხო? და ამ დისკურსების ლეგიტიმაციას და რეპროდუქციასაც ახდენენ ხშირად არა მხოლოდ პოლიტიკური ელიტები, არამედ აკადემიური ელიტები. ეხლა რისი თქმა მინდა, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ, ანუ რა პრობლემად გვიდგას ჩვენ ამ სოლიდარობის მხრივ, ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, ცხოვრობთ თანამედროვეობის ხიბლში, ისე რომ ისევე დავესეს ხოთ ბაუმანს, ბაუმანი ამბობს, რომ ჩვენ თანამედროვე ტექნოლოგიების, ჩვენი კომპეტენციების და უნარების წყალობით ასე ვთქვათ, ვაკმაყოფილებთ ადამიანის საჭიროებებს, მაგრამ ვერასოდეს ვერ ვაკმაყოფილებთ ადამიანის სიხარბეს.
თანამედროვე საზოგადოებას აქ უფრო და უფრო მეტი მოთხოვნა, უფრო და უფრო მეტად მიეკედლა კაპიტალიზმ და ამ მიკედლების კვალდაკვალ ბუნებრივია სოლიდარობა გაცილებით ნაკლები არის, ხო? ამიტომ ესე იგი ცოტა ფართო ჭრილშიც უნდა დავინახოთ და სოლიდარ და ჩემ სტატიაში ამას უბრალოდ ვერ მოასწარე საუბარი, საქართველოს შემთხვევაში და არამარტო საქართველოს შემთხვევაში სოლიდარობის კრიზისი იხსნება არამხოლოდ იმით, რომ თქვათ, აი ეკონომიკური მოდელი გვაქვს არასწორი აღებული, ეს ერთ-ერთია. არამედ იმითაც, რომ თანამედროვე პოსტმოდერნული საზოგადოება აპათიური ადამიანი, რომელიც განსაკუთრებით არის მიბმული აი ამ ასე ვთქვათ პოსტმოდერნულ სოციალური ცხოვრების სტილზე, მარტოობაზე, ასე ვთქვათ, ხო? ეს ბუნებრივია, ასე არის ბუნებრივია ხელშემწყობი ფაქტორია პოლიტიკური ელიტებისათვის, იმიტომ რომ უახდინეს უფრო და უფრო მეტი სოციალური ატომიზაცია. ნეოლიბერალიზმი არის ფაქტურად, ესე იგი, განაცხობს, ესე იგი, ადამიანს, რომ რაღაცა ის გახდეს, ასე ვთქვათ, წინააღმდეგი წავიდეს, წინააღმდეგ კეთილი სამარიტელი ზიგავის რა. მან მხოლოდ საკუთარ თავს უნდა, ასე ვთქვათ, მიხედოს და არ აქვს ვალდებულება, რომ სხვაზე შეიძლება იფიქროს და იზნოს, ეს არ არის მისი საქმე, ხო? და ნუ ამის, ასე ვთქვათ, საუკეთესო მაგალითი არის, ამ ვთქვათ, პირველი, ესე იგი, ნეოლიბერალური სოციალური წესრიგი რა, როგორი ტიპის, ასე ვთქვათ, ფენომენს გვაძლევს, ხო? ერთ-ერთ ფრანგ უაზრონეს რომ დავესესხოთ, ესე იგი, წესრიგი, სადაც არსებობენ მხოლოდ ძლიერები და უბრალოდ წესრიგი, სადაც არსებობენ კაი ტიპები და ცუდი ტიპები, სუსტისთვის ის ადგილი არ არის. ხო, ასეთ პირობებში, ასე ვთქვათ, ბუნებრივია რთულია ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, სოლიდარობის რაიმე ფორმებზე, მაგრამ მე ჩემ სტატიაშიც ქონდა ეს აღნიშნული. ბუნებრივია, მე პირადად ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ ასე ვთქვათ, საქართველოში მოხდება ძლიერი, ასე ვთქვათ, ორგანიზება არსებული ნეოლიბერალური. მე ხა შორს ვარ დავარქვა შორსგან იმისგან, რომ საქართველოს სოციალურ წესრიგს დავარქვა ნეოლიბერალური. თლად ნეოლიბერალური არის, ესე მე უფრო დავარქვე, რომ საქართველო მიისწრაფვის ამისკენ და ამ სტრაფის პირობებში მე ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რომ ადამიანებს ასე ვთქვათ შესწევდეს ძალა, რომ ამ ენერგიას გაუწიოს წინააღმდეგობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამომდინარე იქედან, რომ ცოტა-ცოტ და ძალიან ასე ვთქვათ სერიოზული დეფიციტი გვაქვს ამ სოციალური რეკვიზიტის. ადამიანებს არა აქვთ არც ცოდნა იმისა, რომ ესე იგი არ ვარგამ ნეოლიბერალურ წესრიგში ცხოვრება ერთის მხრივ და მეორის მხრივ, აი დაიღალა ადამიანი ამ თქვა სოციო-ეკონომიკური ჩაგვრისგან ბოლო 25 წლის განმავლობაში და სკეპტიკურად უყურებს ყველაფერს, რასაც ისმეს არამარტო პოლიტიკოსების მხრიდან, არამედ კულტურული და სამოქალაქო ელიტების მხრიდან. და მე ხარ გადავაცილე, მორჩები ნენელა. მე კიდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი, რასაც ვაკეთებ ხოლმე, არის ის, რომ აი ამ სოციალური სამართლიანობის თანასწორობისა და სოლიდარობის იდეის კრიზისში მნიშვნელოვანი როლი მიუძღვის ადამიანებს, რომლებიც ახდენენ დისკურსის ინტელექტუალიზაციას და ლეგიტიმაციას. მხოლოდ ესე იგი, ესენი არიან, ესე იგი, მაგალითად, ქართული კულტურული ელიტები, თანამედროვე ქართული კულტურული ელიტები, მის ქვეშ მე გულისხმობ ძირითადად აკადემიურ ელიტებს, ასე ვთქვათ, მწერლებს, პოეტებს, მხატვრებს და ასე შემდეგ, არიან ჩემს ისინი არიან უფრო იმიტაცია საბჭოთა კულტურული ელიტების, რომლებსაც ჰქონდათ გარკვეული სოციალური ფუნქცია, მათ სოციალური ფუნქცია იყო ყველა იმ, ასე ვთქვათ, იდეის და ყველა იმ დოქტრინის ლეგიტიმაცია, რომელიც მოდიოდა საბჭოთა სტრუქტურიდან, ხო? აი დღეს თითქოს ეს შეიცვალა, მეტამორფოზა მოხდა, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური მეტამორფოზა მოხდა. თუკი ასე ვთქვათ, საბჭოთა კულტურული ელიტები ახდენდნენ ლეგიტიმაციას საბჭოთა იდეების, დღეს ჩვენი თანამედროვე კულტურული ელიტები ლეგიტიმაციას ახდენენ აი ნეოლიბერალური და უმოწყალო ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, ლიბერალიზმისკენ კონცენტრირებული, ასე ვთქვათ, იდეების. ამიტომ პასუხისგებლობა, ჩემი აზრით, ამ ვითარებაში, რომელიც არის შექმნილი, ბუნებრივია ეკისრება ყველას. ეხლა გამოსავალი რაში შეიძლება იყოს, ხო? თუ ბაუმანის ხაზით წავალთ, გამოსავალი ალბათ საერთოდ არის, იმიტომ რომ რაც დრო გადის, მით უფრო მეტად განვითარდება, ასე ვთქვათ, ეს პოსტინდუსტრიული წესრიგი და მით უფრო მეტად მეტი, ასე ვთქვათ, მეტი ხიბლები შეიქმნება, რომლისგანაც მიისწრაფვის ადამიანი და მოწყდება რეალობას. მაგრამ თუ კი ვთქვათ, აი თანამედროვე ქართული რეალობას არ ხომს, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ინგვარი ტიპის საზოგადოება, როგორც ეს თანამედროვე ევროპული საზოგადოება, რომელზეც საუბრობს, ასე ვთქვათ, ბაუმანი, შეიძლება ჩვენში იყოს იმის იმედები, რომ რადგანაც ცხოვრობთ რაღაცა 19 საუკუნის კაპიტალიზმის
პირობებში, ანუ როგორიც არის დღეს უთეთომა მუშასა და ასე ვთქვათ, დასაქმებულ შორის ძალიან გავს, ასე ვთქვათ, მე-19 საუკუნის ურთიერთობებს, ასე ვთქვათ, ევროპაში შეიძლება ვთქვათ იყოს იმედი, რომ ვთქვათ ამ ჩაგვრის პირობებში ადამიანები უფრო და უფრო გამოვლენ ამ გაუცხოების სინდრომიდან, ხო? მაგრამ სერიოზული ბრძოლა არის საჭირო, იმიტომ რომ რაც უფრო მეტად გაიზრდება პროტესტი, რაც უფრო მეტად გაიზრდება წინააღმდეგობა არსებული კაპიტალისტური ეთიკის, ნეოლიბერალური პრეფერენციების წინააღმდეგობა, მით უფრო მეტად გაიზრდება, ასე ვთქვათ, მით უფრო მეტად გაიზრდება ეს წინააღმდეგობა მეორე ბანაკიდან, ხო, მემარჯვენე ელიტებისგან და არამარტო მემარჯვენე ელიტებისგან, კონფორმისტი ელიტებისგან, ასე ვთქვათ. თუმცა გიორგი, ასე ვთქვათ, განდი ახსენა და ეს განდის ცნობილი ფრაზა, ხო, როცა ასე ვთქვათ, ჯერ არ გისმენენ, შემდეგ დაგცინიან და ბოლოს შენ იმარჯვებ, ხო, დაახლოებით ესეთი ფრაზა, ხო? ანუ შეიძლება იყოს შანსი იმისა, რომ საქართველო მოახდინოს ის, რომ საქართველოს მოხდეს ის, რომ ადამიანი იქცეს, ასე ვთქვათ, ადამიანი იქცეს ღირსეული მოქალაქედ სოციალური ფუნქციით შექმნას რაიმე, მაგრამ ამას დაჭირდება ერთი სხვა, ესე იგი, ვიმეორე ბრძოლა, არამხოლოდ უნდა ამას ხაზი გაუსვა, არამხოლოდ კაპიტალიზმის, ასე ვთქვათ, დაინტერესებული მხარეებთან, ფინანსურ ინსტიტუტებთან, კრედიტორებთან და შემდეგ, არამედ იმ ელიტებთან, რომლებიც დგანან, რომლებსაც ესე ვთქვათ, ისინი იყენებენ ამ ჰეგემონიისთვის, ხომ, თავიანთი დისკურსების ჰეგემონიისთვის, ხო, ამის და რაც უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ძლიერდებიან ეს ფინანსური ინსტიტუტები, მით უფრო მეტად უღრმავდებათ მათ ინტერესი, რომ აღჭება მეტი, ასე თანხები გამოყონ რაღაცა კულტურული პროექტებისთვის და სამეცნიერო პროექტებისთვის. ხო, ეს ბუნებრივია, ასე ვთქვათ, ზრდის ელიტების დამოკიდებულებას ფინანსური ჯგუფების მიმართ, ხო? რატომ იყო თქო მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში რევოლუცია უფრო, ასე ვთქვათ, ოპტიმიストური, იმიტომ რომ ნაკლებად იყვნენ მაშინ კულტურული ელიტები დამოკიდებული, ასე ვთქვათ, ძლიერ ბურჟუაზიაზე, ხო? შემდეგ ბურჟუაზიამ ისწავლა ჭკუა, კაპიტალიზმმა ისწავლა ჭკუა და ისინი უფრო მეტად დაუახლოვდნენ იმ ჯგუფებს, რომლებმაც შესაძლოა ხალხში გააჩნიონ მათი საწინააღმდეგო, ასე ვთქვათ, დისკურსები. წარმოადგენ მეორე მომხსენებელს, ეს არის ნინო ხელაია, ბერლინის ჰუმბოლტის უნივერსიტეტის დოქტორანტი. გამარჯობათ. მადლობა მოწვევისთვის, ცოტა ისეთია Skype-ით ჩართვა, რაღაცა უცნაური და ვეცდები რომ რაღაცა ისე ცოტა ხანდახან შემახსენეთ, რომ გესმით და იქ ხართ, თორემ ცოტა ისეთი სიტუაცია ჩაკეტილი და ინდივიდუალიზებული, როგორც ბაქარს უყარს ხოლმე თქმა. მოკლედ, ჩემი მოხსენება პრინციპში უფრო ალბათ შედარებით იქნება შედარებით ოპტიმიストური, იმიტომ რომ სხვა მოხსენებლებთან შედარებით და პრინციპში დაფუძნებულია იმ შედარებით პერსპექტივაზე, რაშიც რისთვის რეფლექსიასაც ვახდენ, რაშიც ვიმყოფები და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად სტატიას განვავრცობ, რომელიც ევროპიან ჯეზე გამქარდა და მე უკვე ცვლადაც შეგვიძლია ვისაუბროთ, ხო, ანუ კითხვებით და ასე შემდეგ. ხო, მოკლედ ეს სტატია პრინციპში ეხებოდა ერთ ძალიან მარტივ კითხვას, რომელიც ჩემ თანამოსაუბრ არაქართულ თანამოსაუბრესთან ერთად მქონდა და რომელიც ეხებოდა იმას, რამდენად იციან ქართველმა ახალგაზრდებმა აქტივისტებმა თუ პოლიტიკურად ანგაჟირებულმა ადამიანებმა, რომ ისინი არ არიან მარტო. ანუ მთლიანი ეს, ვთქვათ, ეს მთელი ეს ეხებოდა ამ შეკითხვას, ასე ვთქვათ, ძალიან ზოგად შეკითხვას. ანუ საკითხი რა შეხება, რომ ამ მარტო არ არიან იმ ბრძოლაში, რაც დღეს ძალიან ბევრგან მიმდინარეობს. ანუ ის ორი ცენტრალური კრიზისის ნარატივი, რაც დღეს ანუ თავისუფალ საბაზრო ეკონომიკის პრინციპებზე აგებულ ეკონომიკებში არსებობს, ანუ დემოკრატიის და წარმომადგენლობის კრიზისი და გვიანი ნეოლიბერალიზმის კრიზისი, ანუ კაპიტალიზმის და დემოკრატიის შეუთავსებლობა ეგრეთ წოდებული, რომელიც ძალიან ბევრი წერს, მათ შორის ვოლფგანგ შტრეკი და მსგავსი ანალიტიკოსები, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი კრიზისს მუდმივად ავადებენ და გადავადებით იგებენ დროს, მათი მომავალი მაინც არ არის, იმიტომ რომ ამის შესაძლებლობას არსებული სიტუაცია არ სახავს. მოკლედ, არიან თუ არა ძალიან მარტივი შეკითხვა, მაგრამ პასუხი რომ გავცეთ, შეგვიძლია გადავხედოთ პოლიტიკურ დისკურსებს, ხო? ანუ თვით დისკურსებს და მათზე წარმოებულ პრაქტიკებს. ანუ
პრინციპში დისკურს ანალიზის ძალიან სერიოზული კვლევაც არ არის იმისთვის, იმის გასაგებად საჭირო, რომ ნახოთ, რომ დისკურსები დღეს ჩვენთან ან თავსახად საკმაოდ ლოკალიზებულ ხასიათს ატარებს. ანუ ჩემი მთავარი თეზი იმაში მდგომარეობს, რომ დისკურსის ლოკალიზება, რასაც განმარტავ, რასაც გულისხმობ, ამაში არის საკმაოდ პრობლემური, იმიტომ რომ იმ სოციალურ ჯგუფებს, რომლებიც აქტიურები არიან და რომლებიც ჩართულები არიან ამ პროცესში, არ ეხმარება ავთენტურად და ადეკვატურად გაიაზრონ საკუთარი ღირებულება. Da gaiazron sakutari ghireguleba drosa da sivrtseshi da amiti nianjon tavian sakutara tavs anu shesabamisi adgim. Anu martiad ro vtkat diskursebis lokalizeba ar gamodis emancipatoruli da gamazlierebuli kvedeba romelits magalitsad politikis sotsialur ganzomilebas aseve tsarmoachenda mishnelovan ganzomilebat da tsina planze tsamozebda am sakits. ანუ რა იგულისხმება ლოკალიზებულ დისკურსებში, ანუ მე ვარ საუბრობ მხოლოდ სოლიდარობის თემაზე, აქ ეხება ბევრ სხვადასხვა საკითხს. და სოლიდარობის თემა ამ შემთხვევაში შეიძლება მაგალითადაც გავიგოთ, ხო? ანუ ლოკალიზებულ დისკურსებში პრინციპში რაც იგულისხმება არის იმ უნივერსალური ცნებების თუ პრობლემატიზაციის აღება და კონკრეტულ დროსა თუ კონკრეტულ ლოკაციაში ძალიან პარტიკულარისტული აღქმა ამ ყველაფერს. და შესაბამისად ამ ყველაფერზე და აგება ამ დისკურსის, აი ამ ასე ვთქვათ ამოსავალი წერტილიდან. ანუ მაგალითები ამისი არის ძალიან ბევრი და რამოდენიმე რომ მოვიყვანოთ არის საინტერესო იქნება მართლობის სფეროდან, არასამთავრობო სექტორიდან აკადემიური სივრციდან და ეკლესიიდან თუნდაც, ხო? ანუ მართლობის სფეროდან მაქვს სტატიაშიც ნახსენები მაგასთან დაკავშირებით, რომ თუ როგორ იყო აი 2003-2011 წლებში ეს ყველაფერი განხილული. ანუ ის ფაქტი, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა გარე ლეგიტიმაციის ფაქტორებს საჭიროებს, როგორც არის მაგალითად საერთაშორისო ინსტიტუტები თუ საერთაშორისო პარტნიორები, რაც ისევ და ისევ შიდა განზომილებას ნაკლებად მნიშვნელოვნად და ნაკლებად საინტერესო წარმოაჩენს, ეს ერთ-ერთი ტიპის მაგალითია იმ დისკურსის ლოკალიზაციაში, რასაც გულისხმობდი. ანუ იგულისხმება რა, ისევ მამარდაშვილის რახან ახსენეთ, ხო? ანუ მამარდაშვილს მოაქვს მან კანტიანული ლოგიკა, რომ კანტიანული ლოგიკა იმისი, რომ ამ მრჩევლს ამ შემთხვევაში უნდა ეკონტაქტო რაციონალური ადამიანის თან კონტაქტის პრინციპებზე დაყრდნობთ. რაც პრინციპში არ ხდებოდა, ხო, საქართველოში 2013 წლებში და რაც რის გამოც ესე მოხდა, რომ ჩვენი ეს მართლობის ნიმუში, ანუ კატეგორიის და როგორც რაღაც ძალიან მარტივად რო ვთქვა, არადემოკრატიულ მართლობის რეჟიმად. კიდევ მაგალითები რომ მოვიყვანოთ, იქნება მაგალითად არასამთავრობო სექტორი, ხო, ახსენეთ თქვენს ბევრგან, ბევრჯერ არასამთავრობო სექტორი, ნუ ჩვენთან და პოსტსოციალისტურ სივრცეებში ეს არასამთავრობო სექტორი არის ზუსტად ის, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების ასე ვთქვათ ზოგადი სახელით მოქმედებს, მაგრამ კითხვა ისმება, პრობლემატური კითხვა ისმება იქ, როდესაც სამ კითხვას ვის ესაუბრება არასამთავრობო სექტორი, ან სამოქალაქო საზოგადოება. და ძალიან ბევრი კვლევა აჩვენებს იმას, რომ სამოქალაქო საზოგადოება ესაუბრება არა მის ასე ვთქვათ შემადგენელ ნაწილს, არამედ ესაუბრება უფრო ძალაუფლების მქონე არსებულ ინსტიტუტებს. ამ შემთხვევაში იქნება ეს რაც პარლამენტი თუ სხვა მსგავსი ინსტიტუტები, რომელთაც უკვე აქვთ, ხო, ის რა ქვია, ძალაუფლება. მაგრამ მე მაინც მინდა უფრო ნახან თვითმფრინავი რეფლექსია არის ეს ყველაფერი. მე მაინც მინდა უფრო მაგალითები იმ სივრციდანაც მოვიყვანო, სადაც მეც ამ წუთას მოვმუშაობ, ანუ თუნდაც ის სამეცნიერო და თეორიული სივრცე, რომელიც ამ დისკურსების ლოკალიზებაში ჩემი აზრით ძალიან ჩართულია და ძალიან ასე ვთქვათ მოქმედის როლს ასრულებს. ანუ დისკურსის ლოკალიზაცია სამეცნიერო სფეროში რო გავიგოთ, რას ნიშნავს, ეს შეიძლება დავუკავშიროთ პოსტკოლონიალისტურ პრაქტიკასაც, ანუ იმ პრაქტიკას, რომელიც არაკოლონიალისტურ დროში ისევ კოლონიალისტურ ხასიათს ინარჩუნებს. ანუ რას გულისხმობ ამაში, რომ დღეს საქართველოს ნაირი ქვეყნები სამეცნიერო სივრცისთვის პრინციპში არის პერიფერია. პერიფერია საიდანაც ჩვენ ვიღებთ მონაცემებს.
ჩვენ რა სამეცნიერო სივრცე იღებს მონაცემს, ხო, თეორია შემდეგ იქნება ცენტრში. ანუ პერიფერიიდან იკრიბება მასალები, ხო, თეორია მოდის ცენტრში და იქნება ასე თქვა დიდი თეორიული ნარატივები, რომლებიც შემდეგ რაც საინტერესოა, ეს თეორიული ნარატივი უკან პერიფერიაში ბრუნდება, ასე თქვა, გამოყენებითი მნიშვნელობით. ანუ გამოყენებითი მნიშვნელობით იმ თვალსაზრისით, რომ ის აყალიბებს პოლიტიკურ დისკურსს. ანუ რისი თქვა მინდა, რომ საბოლოო ჯამში ის დასავლური ნარატივი, რომ პარადიგმები, როგორიც არის მაგალითად მოდერნიზაცია ან ფემინისტური თემები, აღარ უნდა გაგვიკვირდეს მაშინ, თუ საქართველოში ისინი საკმაოდ არალოკალური ხასიათისანი იქნებიან და ასე ვთქვათ, მიმიკირებას გააკეთებენ იმისას, რასაც დასავლური დასავლური თავარი პარადიგმები აკეთებენ. სამეცნიერო სივრცე ამ ყველაფერში არის ძალიან, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მოქმედი პირი, რომელიც დისკურსის ლოკალიზაციაში საკმაოდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს, როგორც ასეთი. Ну, ხა თეორიის და პრაქტიკაზე გავლენის თემას თუ განვავრცობთ ოდნავ, ხო? ანუ ერთ-ერთი კიდე ერთ-ერთი მაგალითია, მაგალითად ეს შანტალ მუფის აგონისტური დემოკრატია, ამას წინებზე ჩვენთან, მე მგონი, საკმაოდ განხილული იყო, ითარგმნა კიდევაც, ხო, ეს აგონისტური დემოკრატიის შესახებ, ეს აგონისტური მოდელი, რომელიც რადიკალურ მოდელად მიიჩნევა ხოლმე, მაგრამ თვითონ ავტორი საკმაოდ არ მიიჩნევს მას რადიკალურ მოდელად. დაშიც საკმაოდ ვეთანხმები მენს, მაგრამ ანუ საკმარაში, ანუ შანტალ მუფის ამ აგონისტურ მოდელზე დაყრდნობით მოუკარი რაღაც თვალი დისკუსიებს, სადაც მათ, ანუ მუფის მიერ შეგონებული ადამიანის დისკუსიებს, სადაც ანუ დემოკრატიული პლურალიზმი, რომელიც მუფის მიხედვით შეიძლება ძალადობასაც გულისხმობდეს, რაც გულისხმობს იმას, რომ მე შეიძლება თანამოსაუბროს, შემიძლია სავსებით სამართლიანად და დემოკრატიულად დაუძახო დებილი, თუ ის არ მომწონს და ვახორც მაინც ვახორცელებდა დემოკრატიულ პრაქტიკას. ანუ შანტალ მუფი ადგილობრივად ეგრე იქნა გაგებული. სინამდვილეში შანტალ მუფი და მსგავსი ტიპის თეორიები არის პასუხი იმისა და ისევ იმ თეორიებზე, რომელიც აი მაგალითად ჰაბერმასის თეორიაზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც შეიქმნა დასავლურ ლიბერალურ საზოგადოებაზე დაყრდნობით, ანუ იმ ემპირიული რეალობით, რაც მოცემულია დასავლურ კონტექსტში. შესაბამისად, მუფი არ იქნებოდა მნიშვნელოვანი, რო არ ყოფილიყო ჰაბერმასი, მაგრამ ვინაიდან საქართველოში ჰაბერმასი არ ყოფილა, ანუ ჰაბერმასის ნაირი მსგავსი საჯარო სივრცე იქნება ეს, ანუ რომელიც გულისხმობს იმას, რომ ლიბერალური სივრცე, სადაც ყველანი ერთმანეთს უსმენს და სადაც არგუმენტირებული მსჯელობა მიგვიყვანს ჩვენ კონსენსუსამდე. ანუ საქართველოსნაირი პოსტსოციალისტური სივრცეებს თუ ავიღებთ, ესეთი ჩვენი სივრცე ბევრად უფრო პოლარიზებულია, ანუ იდეოლოგიური თვალსაზრისით, ამიტომ ჰაბერმასი თავიდან შეიძლება ითქვას, რომ განუხორციელებელი იქნებოდა. ანუ რთულია ჰაბერმასის აპლიკაცია ქართულ საჯარო სივრცეზე, მაგრამ როდესაც უკვე მუშს ავიღებს და განვავრცობთ ჰაბერმასის, ასე ვთქვათ, გაუთვალისწინებლად, ეს უკვე ანუ ცალსახად ლოკალიზაცია და პარტიკულარისტული გაგებაა იმ თეორიისა, რომელიც შემდგომ უკვე პრაქტიკაში საკმაოდ მნიშვნელოვან გავლენას ახდენს და პრაქტიკებს აყალიბებს, როგორც ასეც. რო დაუბრუნდეთ სოლიდარობის თემებს, როგორც უფრო ასე ვთქვათ კონკრეტულ თემას, აიც მე საკმაოდ მიჭირს საუბარი სოლიდარობაზე, ესე როგორც ზოგად კონცეფციაზე და ცნებაზე და ან რას ნიშნავს, ან როგორი უნდა იყოს. მაგრამ საბოლოო ჯამში ალბათ არის ისევ ის ყოველდღიური ბრძოლა, რომელიც ქმნის სოლიდარულ პროექტებს რაღაცა ლოკალურ დონეზე და რაღაც ის სივრცე, რომელიც ქმნის შესაძლებლობას ლოკალურად გავიაზროთ რაღაცა ძალიან ისეთ მცირე პროექტები. ანუ რისი თქმა მინდა, რომ მაგალითად თუ არსებობს ისეთ სიტუაცია, სადაც კონკრეტული მაგალითად მეცნიერის თუ ვინმეს აზრი იქნება, ასე ვთქვათ, შეზღუდული მისი იდეოლოგიური პოზიციონირების გამო ან მსგავსი რაღაცა სხვა აზრის გამო,
იქნება რადიკალური აზრის გამო არ ამსგავსი, ეს ქმნის უკვე იმის შესაძლებლობას, რომ რაღაცა ნაწილი სამეცნიერო საზოგადოებასა გარკვეულ სოლიდარობის პროექტებს, ანუ რაღაცა ნაწილმა საზოგადოებისა გარკვეული სოლიდარობის პროექტები გამოიმუშაოს ერთმანეთთან კომუნიცირებით ძალიან ლოკალურ დონეზე. მე საკმაოდ ესე ლოკალურად მეშნის და საკმაოდ ასე ვთქვათ down to earth როგორც ეძახიან, ანუ რეალისტურად. ანუ ცხადია, რომ ესეთ სოლიდარობის პროექტების გამომუშავება საკმაოდ ბევრი კომუნიკაციის და ინტენსიური მუშაობის და მსგავსი ერთმანეთთან ურთიერთობის პრაქტიკებზე შეიძლება რომ დაფუძნებული იქნას. ხო, რაში მდგომარეობს ჩემი ასე ვთქვათ შედარებითი ოპტიმიზმი? ანუ შედარებით, ახლა ოპტიმიზმი ცოტა ისეთი სიტყვაა, დიდი სიტყვა, მაგრამ მაინც შედარებით ოპტიმიზმს უწოდებ, რომ ანუ იმ პოლიტიკურ და ეკონომიკურ კრიზისების ნარატივებში, რაც ზემოთ ახსენე, ხო, ანუ ის დემოკრატიის კრიზისი, ინსტიტუტების კრიზისი, რაღაცა პარტიების კრიზისი, წარმომადგენლობის კრიზისი და მეორე მხრივ ეკონომიკური ინსტიტუტების კრიზისი, ხო, ანუ გვიანი ნეოლიბერალიზმის თემა. ანუ ამ კრიზისებს შემოქმედებით სივრცეში კიდე ემატება ერთი კრიზისი, რომელიც არის წარმოსახვის კრიზისი. ანუ მაქს ჰაივენიძე ერთ-ერთი ესეთი არტის თეორეტიკოსია, ძალიან საინტერესო პუბლიკაციებს მაგასთან დაკავშირებით, თუ რას გულისხმობ ზუსტად ეს წარმოსახვის კრიზისი. ანუ საქმე ეხება იმ უიმედო სიტუაციას, რომელშიც ადამიანი უბრალოდ ვეღარ წარმოიდგენს ინდივიდუალურადაც კი ალტერნატიულ სიტუაციას, ანუ ალტერნატიულ გზას. და ეს ზუსტად ძალიან, ასე ვთქვათ, სიმპტომატურია ისეთ სივრცეში, როდესაც ასეთ ინდივიდუალიზებულ და ატომიზირებულ საზოგადოებასთან გვაქვს ურთიერთობა. ანუ ამის ძალიან კარგი მაგალითია დღევანდელი დასავლური აკადემიური სივრცე, სადაც, აი ვიცი, კვლევებსაც რო გადახედოთ, ძალიან დიდია, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური აშლილობის თემები და დეპრესიის თემები, იმიტომ რომ აქ აკადემიური შრომა, ასე ვთქვათ, არის ძალიან მარტო შრომა და ჰან არენტი რო გავიხსენოთ, ხო, ანუ ჰომო ფაბერი აღარ ხდება ადამიანი, ხდება რაღაცა სხვა ტიპის შრომას აწარმოებს, რომელიც არის ინდივიდუალიზებული და რომელიც კარგავს სოციალურ ავთენტურობას, რაც არის ცხადია მეცნიერების ავიცი, ყველაზე მთავარი ალბათ მიზანი, რომ იყოს სოციალურად რელევანტური, ხო? ანუ წარმოსახვის კრიზისს რა დაუბრუნდეთ, ხო? ანუ საქმე ხება იმას, რომ აი ასეთ სიტუაციაში ადამიანს საკმაოდ ძნელად შეუძლია გაიაზროს ისეთი ახალი საშუალებების შესახებ, ან მონაწილეობის ახალი ფორმების შესახებ, ან საერთო სიკეთის ალტერნატიული გააზრების შესახებ. რაღაცა სხვა პროექტები, ანუ ამის გააზრების საშუალებაც ნაკლებად არის. და ჩემი დაკვირვებით, სწორედ ეს წარმოსახვის კრიზისი არის შედარებით ნაკლებად წარმოდგენილი ისეთ საზოგადოებებში, როგორიც არის მაგალითად პოსტსოციალისტური საქართველო. Ну, სწორედ იმის შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერ შეუერთდა იმ ეკონომიკურ სისტემას, რაც სამოქალაქო საზოგადოების ნაცვლად წინა პლანზე აყენებს ბაზრის ლოგიკას და ბაზრის ექსპანსიის ლოგიკას. ამიტომაც გონია, რომ მაგალითად ასეთ სივრცეებში რადიკალური პროექტის წარმოსახვის საშუალება, როგორც ასეთი, შეიძლება უფრო ასე ვთქვათ, შესაძლებელი იყოს, ვიდრე მაგალითად გვიანი კაპიტალიზმის ქვეყნებში, სადაც ეს მოცემულობა უკვე ნაკლებად გვაქვს. ანუ ვაფასებთ ახლა პრინციპში იმაში, რომ აი სოციალური რეკვიზიტების თემა საკმაოდ მნიშვნელოვანია, ანუ სოციალური რეკვიზიტები, რომელიც საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ურთიერთ, ასე ვთქვათ, შეკრების საფუძველზე წარმოაჩენდა იმის შესაძლებლობას, რომ სოლიდარობის პროექტები რაღაცა ცოტა უფრო ფართო მასშტაბითაც დაიბადოს, მაგრამ მაინც ისიც, მე ვფიქრობ, რომ ისიც უნდა გავითვალისწინოთ რაღაცნაირად, რომ ანუ ეს წარმოსახვის თემები, რომელიც ასე მნიშვნელოვანია, ანუ მნიშვნელოვანია ზუსტად იმიტომ, რომ მაგალითად რო ავიღოთ პოლიტიკური პარტია, როგორც ასეთი, რომელიც დღეს საკმაოდ, ასე ვთქვათ, ისეთი ტიპის ფორმას, პოლიტიკურ ფორმას წარმოადგენს, რომელთანაც აღარ უნდა ახალგაზრდა ადამიანს ასოცირება, იმიტომ რომ
ცხადია ამ სიტუაციაში, რომ პოლიტიკური პარტიები რაღაცნაირად ვერ ახერხებენ ამ ყველაფრის, ამ პრობლემის მოგვარებებს, რაც დღეს არსებობს. ამიტომ არის მაგალითად ის თემა, რომ ძალიან მონაწილეობის ახალი ფორმები, მონაწილეობის არ ტიპის ფორმები შეიძლება გავიაზროთ ისეთი, რომელიც თანამედროვე გამოწვევებს უფრო ადეკვატურად გაუმკლავდებოდა და იქნებოდა რაღაცნაირად ემანსიპატორული, შეიძლება ესე ვთქვათ. ორი სათნოება აქვს ჭყალებს კაპიტალის, ომი და შეჯიბრი. ომები და შეჯიბრი. ხო, ამიტომ და ის პროფესორის ამ შეჯიბრის პირობებში ცხოვრობს ევროპაში, წარმოთ საქართველოსში განსაკუთრებით. აი რატომ არის მაგალითად, რომ მაგალითად რაღაცა უამრავი მეცნიერი არის, მაგრამ წდომა ფინანსები არის ცოტა, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ეს ერთმანეთში დაპირისპირება, ერთმანეთში კონკურენცია საბოლოოდ ხელს უწყობს ძალაუფლების ელიტას, ფინანსურ ელიტას, რომ უფრო ადვილად მოახდინონ манипуლირება, ეს ერთი. და მეორე რას გიკვეთავენ, ხო? დღეს შეუძლებელია ის, რომ ადამიანმა რამე შექმნას. აი, შენ თვითონ რაც გინდა რომ გამოიკვლიო, ძალიან ცოტა შანსი გაქვს რომ გამოიკვლიო. ძირითადად უნდა გამოიკვლიო იმის, აი თუნდაც აი არაპოზიტივისტურად, ნორმატივისტურად რაღაცა თეორიული ნაშრომი რო დაწერო, უფრო მეტად უნდა იჯდე იმის ინტერესში, ვინც ამას გიკვეთავს, ხო? სხვაჩურის ხა ცოტა ალეგორიას ვიტყვი. ერთხელ ვუდი ალენსა აქვს ნათქვამი, რომ ვუდი ალენსის ერთი ფავორიტ რეჟისორები ვიყავენ ბერგმანი და ტარკოვსკი და ნათქვამი აქვს, რომ თავიდანო სერიოზული ფილმების გადაღება მინდოდა, მაგრამ ამერიკაში არ მოგცემენ ამის საშუალებას და ამიტომ დავიწყე მასხარა ფილმების გადაღებაო, კომედიებისო, რა. ანუ როგორი რაღაცა არის, იცით, გამოსავალი არ არის, სანამ იქნება ეს სოციალური წესრიგი. სანამ ასე ვთქვათ, კაპიტალიზმი მართავს ელიტებს და ნუ შეიძლება ვთქვათ რევოლუცია, მაგრამ რევოლუციის მუხტი შემცირებულია, ბუნებრივია, ხო? იმიტომ რომ რევოლუციას ვინ ახდენს? რაღაცა ავანგარდული ჯგუფები, ხო? რაღაც ამყვანი კულტურული ელიტები, ხო? მაგრამ თუ ეს ელიტები უკვე დაქვემდებარებულები არიან კაპიტალისტურ ფონდებს, ასე ვთქვათ, თანხებზე, ხო? მაშინ უკვე ჩდება, ასე ვთქვათ, განცდა იკლებს, ხო? ეხლა ნუ რატო უნდა აჯანყდეს რომელიმე ქართველი მწერალი, რომელიმე საქართველოს ბანკის წინააღმდეგ, როცა ძირითადად ბანკები საქართველოს აფინანსებენ კულტურული ტიპის პროექტებს. ხო, აი ეს არის ის ტრიქია, ეს რაღაცა ის ხერხი, რაც ასეს კაპიტალიზმი იყენებს ადამიანების დასამორჩილებლად და მე ამას ყველა ეჩვევა რა. ჩვენ ყველა ვცხოვრობთ, აი ეს ჩვენ ყველა ვართ მსხვერპლი, ასე ვთქვათ, აი ამგვარი ტიპის სისტემის რა. თუ გინდა რომ რაღაცა დაწერო, სტატია თუ გინდა რომ მეცნიერული დაწერო, რაღაცები ისეთი უნდა გაურიო, რომ ვიღაცები არ განაცხენდეს. შე აი რადიკალი რო ხარ, მაინც რაღაცა უნდა თქვა ისეთი, რომ ეს რადიკალობა დააბალანსო. წინამძღვრ შემთხვევაში უზდე მარგინალი იქნება, არავინ ასე და მუშაობას დაგაწყებინებს და აშენდება. პრინციპში მე მგონია, რომ აი რაც შეიძლება რომ ჩვენ ავიღოთ აი უფრო თანამედროვე ფრანგული ტრადიციისგან არის საერთოდ იმისი ცნობიერება, რომ ნუ ერთი მხრივ არა უბრალოდ აკადემიის არა უარყოფა, რომ აი რაღაც აკადემია არ ვარგა და ჩვენ ციგნები არ უნდა წავიკითხოთ და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ ანუ იმისი ცნობიერება აი მარტივ ადამიანურ ენაზე, რომ პრინციპში ალბათ თუ თქვენ რამე სხვა წყაროები გაქვთ, არ ვიცი, მაგრამ არც ერთ ნორმალურ და ადეკვატურ ფილოსოფოს იქიდან რომ აიღო და იმით რომ დაამთავრო, ფილოსოფია არ უსწავლია არსად გარდა იმ ადგილისა, რომელსაც ქვია სახლი და ცხოვრება რა. ანუ პრინციპში ხო აკადემიის ფუნქცია არის არა უბრალოდ რაღაცა ცოდნის სისტემის გადაცემა, ხო? ჩემი აზრით, მე ესე მესმის. ეს არის სტიმულირება იმისა, რომ ადამიანმა კრიტიკულად შეაფასოს ის რეალობა, რომელშიც ის იმყოფება, რა. ჩვენ, ანუ ჩემი აზრით, როდესაც გადავცემ ცოდნას, თუნდაც მემარცხენე ცოდნას, ხშირად აი ამითი ვცოდავთ რა ტექნიკის დონეზე, რა, რომ ჩვენ გადავცემთ რაღაცა იდეოლოგიას ან ცოდნის სისტემას, რომელთაც მე ამ ადამიანმა უნდა იხელმძღვანელოს. და სინამდვილეში ჩვენი ფუნქცია უნდა იყოს ის, რომ მოხდეს აი ამ სტიმულის გადაცემა, რა, დესტაბილიზაციის შეტანა და იმ ადამიანმა თვითონ საკუთარი მატერიალური რეალობა, რომელშიც ის იმყოფება, გადააფასოს შემდეგ კრიტიკულად იმ მეთოდების დახმარებით, თუნდაც რომელსაც შენ მას აძლევ, რა. და არა იმ რაღაც იდეოლოგიური ცნობიერებით უბრალოდ, რომელიც აი უკვე მთლიანად ინტერპრეტაციას იძლევა რეალობის, რა, რაღაც აპარატია, რომელსაც ყველაფერს მიუყენებ, რა. და შესაბამისად ხომ გონია, რომ ანუ აი როდესაც ამაზე ვლაპარაკობთ, ხო, ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ აი საერთოდ სტრატეგიის დონეზე რა, რა ვიცი, თუნდაც მუშებთან რომ მიდიხარ სტუდენტებს რომ ველაპარაკები და ასე შემდეგ, აი ამას როგორ აკეთებ რა ტექნიკის დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში მით უმეტეს ესეთი სიტუაცია არის, იმიტომ რომ თუ სიტყვაზე კი ბერკლიში ივლი
იქ ძალიან ბევრს გასწავლიან, მაგრამ თავის თავად ძალიან ბევრი არის დამოკიდებული შენ ცხოვრება როგორ გაინტერესებს და სახში რასაკეთებ მაგაზე და 99% მაგაზე არის დამოკიდებული. ჩვენ შემთხვევაში 100% ამაზე არის დამოკიდებული, ხო? ანუ ვერ იტყვი, რომ მიხვალიქ უნივერსიტეტში და რაღაცა ესეთი ადეკვატური სისტემური რაღაცა დაგხვდება რა და ამიტომ ამის სტიმულირება იმ კრიტიკული პედაგოგიკის აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მგონია. მე მგონია, რომ აი ეს ნაიური წარმოდგენა თავისუფლებაზე სინამდვილეში შეიქმნა ალბათ საბჭოთა პერიოდის ბოლოში, როდესაც ეს დისიდენტობა და რაღაცა ჯინსების დარება და ასე შემდეგ დაიწყეს ადამიანებმა, არ მაქვს ამისი ემპირიული ასე ვთქვათ კვლევა, მაგრამ მე მგონია, რომ უბრალოდ შემდეგ ნეოლიბერალიზმი როგორც რაღაც პოლიტიკური სისტემის მოწესრიგების ტაქტიკა და როგორც რაღაც კულტურული პრაქტიკა ამასთანავე ძალიან კარგად მოერგო იმ ნაიურ წარმოდგენას, რომელიც ადამიანებს ჰქონდათ დასავლეთზე და რომელიც ჰქონდათ რაღაც თავისუფლებაზე და ინდივიდუალიზმზე. და მეორე რაც მგონია, რომ პრინციპში ანუ ცხადია, რომ მე ანუ აი ნეოლიბერალიზმის კრიტიკისას ამოვიდივარ უფრო ფუკოიანური ტრადიციიდან, რომელიც უცოდ ამას ამბობს, ხო, რომ ეს არის არა იდეოლოგია მისი კლასიკური აზრით, სადაც ანუ დომინანტი კლასი ქმნის იდეოლოგიას, რომელიც უნდა იცხოვროს შემდეგ ყველა დანარჩენმა, ხო? ცნობიერად ქმნის ამ იდეოლოგიას. არამედ ეს არის იდეოლოგია, რომელიც მიღებული არის ბაზარზე გაცვლის პრაქტიკის შედეგად და რომელიც შემდეგ ვრცელდება რაღაც ტიპის იდეოლოგიური სუბიექტურობის სახით მთელ საზოგადოებაზე და ამისი ისეთი ტიპიური მაგალითი არის, რომ დღეს ანუ კარგი მინისტრი მინისტრად იქნება კარგი მენეჯერი, ხო? ანუ ეს არის ადამიანი, რომელსაც არ აქვს არანაირი პოლიტიკური ინტერპრეტაცია, მას შეუძლია უბრალოდ მენეჯმენტი იმისი, რაც არის, ხო? ანუ შესაბამისად ის არის რაღაც წესრიგის შემნარჩუნებელი არის და მისი რაღაც გამსწორებელი რა, რომ აი ამ წესრიგმა იფუნქციონიროს ისე როგორც არის, ხო? და ამ აზრით მე ვიტყოდი, რომ დღევანდელი აი ეს პოლიტიკურობა, ხო, არის საკმაოდ აპოლიტიკური, ვთქვათ იმ კლასიკური ბურჟუაზიისგან განსხვავებით, რომელიც რაღაც ცნობიერად ქმნიდა რაღაც იდეოლოგიებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს რომ მიხვიდეთ და რამდენიმე ჩვენს მისს რომ კითხოთ ნეოლიბერალიზმი რა არის, ანუ საერთოდ ვერ გეტყვიან, მაგრამ თავისთავად ისინი არიან ნეოლიბერალები, ხო, ანუ ამას აკეთებენ, ხო? მაგრამ მათ არიციან, მაგრამ აკეთებენ ამას, ასე ვთქვათ რა. მაგრამ რაში არის თონ პრინციპი, ხო, ანუ საერთოდ ამასაც მიჯნავე პოსაბჭოთა საზოგადოების მაგალითზე კოლიერის კვლევა, რომელსაც მე ვისაუბრე, იქ ის იქ საუბრობს, რომ სინამდვილეში ანუ ვისაც აკრიტიკებდნენ როგორც რუს ნეოლიბერალებს, ეს იყვნენ ადამიანები, რომლებიც საერთოდ არ იცოდნენ ნეოლიბერალიზმი რა არის. ქონდათ ვიღაცა ნეოლიბერალებთან შეხება, რომლებიც მათ აძლევდნენ რჩევებს და აი ესეთი წარმოდგენა ქონდათ საზოგადოებაზე და თავისუფლებაზე და უბრალოდ აი ამას აკეთებდნენ აი ესე რა. და პრინციპში ანუ მე ამაზრს ვიზიარებ რა, რომ ნეოლიბერალიზმის კრიტიკა არის რაღაც სპეციფიურად საჭირო და ნეოლიბერალიზმი არის აი უბრალოდ რაღაცა ანთროპოლოგიური მოვლენა არის რა ჩემი აზრით. ეს არის აი ნუ სუბიექტური პრობლემაც არის რა, ანუ როგორც ფუკოს და ბადიუს რომ მიუყვეთ პრინციპში და ჟიჟეკიც იგივე სიმეორებს, ეს არ არის მხოლოდ ობიექტური პრობლემა, ეს არ არის მხოლოდ რაღაც პოლიტიკური პრობლემა იმ აზრით, რომ თქვა რაღაცა ინსტიტუტები როგორ არის მოწესრიგებული, ეკონომიკა როგორ არის მოწესრიგებული, ასე რომ თუმცა ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამასთანავე ეს არის სუბიექტური პრობლემა და ეს სუბიექტური პრობლემის გადაჭრა, ხო, ჩვენ იმისთვის გვჭირდება ზუსტად კოლექტიური ფორმებით, რომ შემდეგ ის ვაკრიტიკოთ რა. ანუ დღეს მაგალითად, როდესაც ბევრი ადამიანი, ხო, უარს ამბობს აი ამ რაღაცა კულტურის კრიტიკაზე და რაღაც სუბიექტურობის ფორმების კრიტიკაზე და ასე შემდეგ, მე მგონია, რომ ისინი საკუთარ თავს წირავენ იზოლაციისთვის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დღეს რაღაც დომინანტური დისკურსი საზოგადოებაში, რომელიც არის აი წმინდა რაღაც დისკურსული მოვლენა არის რაღაც კულტურული მოვლენა არის, ამასთანავე არის ეკონომიკური მოვლენა და შენ ანუ სანამ აი ამაშიც არ ჩაებმები, ხო, განწირული იქნები, რომ 5-6 ადამიანი იდგებით რაღაცა აქციაზე, იმიტომ რომ ამ ხალხს საერთოდ ატროფირებული აქვს იმისი განცდა, რომ საზოგადოებაში ცხოვრობენ და ის რომ ადამიანები კი არ კვდებიან უბრალოდ, ხო, როგორც წეგან როგორც ვილაპარაკეთ. ამიტომ შენ მოკვდები რა და რაღაც შენ მოგივა რაღაცა რა და ის ისტორიულობის განცდა აქვს დაკარგული. კლასი ვერ შედგება პრაქტიკულად, თუ მის შიგნით მყოფი ანტაგონიზმები არ გადაიჭრა, ხო? და მის შიგნით მყოფი ანტაგონიზმები ჩვენ რო ავიღოთ რეალურად, ხო? ანუ ერთი მხრივ კი იდენტობის პოლიტიკა აწარმოებს იდენტობას, მაგრამ მის შიგნით ასევე არსებობს ანტაგონიზმები თანდაყოლილი ქალს და კაცს შორის, მათ შორის ჰომოსექსუალებს და ვიღოთ ჰომოფობებს შორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ რო ეს პრაქტიკულად რო გავამთლიანოთ ეს კლასი, ხო, უნდა ვიფიქროთ ამ ანტაგონიზმის გადაჭრაზე.
ან ცხადია რომ იდენტობის პოლიტიკის წარმოებით ამისი გადაჭრა შეუძლებელი არის, მაგრამ ჰომოსექსუალიზმზე თუ არ ილაპარაკე, ხო, შენ მაშინ კლასს ვერ მიიღებ. შენ მაშინ მიიღებ კლასს, რომელიც გამორიცხული არის ეს ადამიანი, რომელიც იდენტიფიცირებულია ჰომოსექსუალის ნიშნით, ხო? ან თუ არ ილაპარაკე სპეციფიურად ქალის პრობლემაზე, შენ კლასს ვერ მიიღებ, ხო? შენ მიიღებ რაღაცა მასკულინურ მოვლენას, რა. ანუ შესაბამისად, მე მგონია რომ კი იდენტობა აწარმოებს ამას და იდენტობა ქმნის რაღაცა განსხვავებებს და ასე შემდეგ, იდენტობის პოლიტიკას არ ვეთანხმები, მაგრამ ეს არის კითხვა, რომელსაც ჩვენ უნდა გავცეთ პასუხი და უპასუხოდ არ უნდა დავტოვოთ და უბრალოდ ჩვენ ვერ ვიტყვით, თქვენ ხართ ერთი კლასი ეხა და ადექის და ერთად იყავით, ხო?